ოლიგარქის პარტია ამორალური შინაარსის ბანერების ჩვენებას უკვე კრიტიკული ტელევიზიებისგან მოითხოვს, თუ ფორმულა, ტევე პირველი და მთავარი არხი ეთერში არ გაუშვებენ უკრაინელი ხალხის ტრაგედიით სპეკულირების ბანერებს, დიდძალი ჯარიმების გამო შესაძლოა არხების საქმიანობის შეჩერების საფრთხემდეც მივიდნენ. მძიმე ტვირთის მიუხედავად ტელეკომპანიები უარს ამბობენ ეთერში გაუშვან უკრაინელების ტრაგედიის დამცინავი ბანერები და დიპლომატიურ კორპუსს, მესამე სექტორს და სახალხო დამცველს მოუწოდებენ სათანადო რეაქცია. ახონდეთ. რუსეთში ეს ბანერები მოეწონათ, ევროკავშირის ელჩმა კი მათ აღმაშფოთებელი, სამარცხვინო და შემზარავი უწოდა. ხატია სამხარაძე დეტალებით აგრძელებს ფორმულას პირდაპირ ეთერში საუბარს. ქართულმა ოცნებამ არიკმარა ის ფაქტი, რომ ქალაქის ქუჩებში უკვე გამოჩნდა ძალადობრივი ბანერები, რომელიც არის არა მხოლოდ სიძულვილის შემცველი და წამყალისებელი, არამედ ის საქართველოსა და უკრაინის მეგობრობას ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. როგორც აღნიშნეს და როგორც შენ აღნიშნე ლუკა, ევროკავშირის ელჩმა ნამდვილად ნეგატიური განცხადება გააკეთა ამ ბანერებთან დაკავშირებით, თუმცა მიუხედავად ამისა, ქართულ ოცნებას არათუ არანაირი დისკომფორტი არ შექმნია ამ განცხადების გამო, არამედ უკვე ახალი კამპანია დაიწყო და ახლა ვიდეო გოლის პირდაპირ ეთერში განთავსებას აიძულებენ როგორც სამთავრობო, ისე კრიტიკულ მედია საშუალებებს. ხადია, სხვა ტელევიზიებს, მათ შორის სამთავრობო მედიებს ამასთან დაკავშირებით არანაირი დისკომფორტი არ გასჩენიათ, თუმცა უკვე გაავრცელეს ერთობლივი განცხადება ტელეკომპანია ფორმულამ, ტევეპირველმა და მთავარმა, როგორც ისინი აცხადებენ ნებისმიერი მუქარისო ზეწოლის მიუხედავად, რომელსაც უკვე ახორციელებს ქართული ოცნება კრიტიკულ მედიას საშუალებაზე, ან ნებისმიერი ფინანსური სანქციის მიუხედავად, რაც უკვე აპრობირებული მეთოდია კომუნიკაციების კომისიის მხრიდან და უკვე არაერთხელ დაჯარიმდნენ კრიტიკული მედიას საშუალებები ქართული ოცნების ძალადობის შემცველი კლიპების ეთერში გაშვებაზე უარის თქმის გამო. ამ ყველაფრის მიუხედავად მედიას საშუალებები აცხადებენ, რომ ისინი არ დაუშვებენ მსგავსი ტიპის კლიპის ეთერში განთავსებას და რომ ნებისმიერ შემთხვევაში შეეწინააღმდეგებიან ქართული ოცნების ამ ძიწოლას და ტელევიზიების იძულებას, რომ წახალისონ სიძულვილი და საქართველოსა და უკრაინის მეგობრობა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენონ. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებისგან დაკისრებული დაუსრულებელი ჯარიმები კრიტიკული არხებისთვის მძიმე ტვირთია, ჩვენ მაინც არ ვაპირებთ თუნდაც ირიბად ხელი შევუწყოთ ქართული ოცნების რუსულ პროპაგანდას და უკრაინელი ხალხის დაცინვას. ჩვენ სრულად ვიზიარებთ ევროკავშირის ელჩის შეფასებას, რომ ეს არის აღმაშფოთებელი, სამარცხვინო და შემზარავი კამპანია და შესაბამისად უარს ვამბობთ ამ ვიდეორგოლების ეთერში გაშვებაზე. მიუმართავთ საერთაშორისო საზოგადოებას, დასავლეთის დიპლომატიურ წარმომადგენლებს, სამოქალაქო ორგანიზაციებსა და სახალხო დამცველს, დააფიქსირონ სათანადო რეაქცია ქართული ოცნების ქმედებაზე და მხარში დაგვიდგნენ კრიტიკულ არხებს ამ პრინციპულ საკითხში, რომელიც ცდება პოლიტიკური გემოვნების ჩარჩოებს და სახელმწიფოებრივი თავმოყარეობის თემას წარმოადგენს. ქართულმა ოცნებამ მოგმართა უფასო პოლიტიკური რეკლამის განთავსების მოთხოვნით, რომელსაც ჰქვია არა ომს აირჩიე მშვიდობა, თუმცა ეს როგორი თავისი შინაარსით არის იმდენად არაეთიკური, იმდენად ამორალური, რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ განვათავსოთ ის როგორი ახდენს ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს უკრაინის დისკრედიტირებას და ამას მოწმობს ის განცხადებები, რასაც აკეთებს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო, ასევე ევროკავშირის ელჩი საქართველოში, რომელიც გმობს მსგავსი ტიპის კამპანიას. შესაბამისად ჩვენ ჩვენი ინიციატივით არ ჩავსვავთ რგოლს, თუმცა ამასთან დაკავშირებით ალბათ კომისია იმსჯელებს და სავარაუდოდ დაგვაჯარიმებს, თუ მოგვიწევს საბოლოო ჯამში ჩასმა, თუმცა ჩვენინებით და ჩვენი ინიციატივით, რა თქმა უნდა, არ ჩავსვავთ ამ რგოლს. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ქართული ოცნება კომუნიკაციების კომისიის მეშვეობით ცდილობს, რომ მოახდინოს ზეწოლა კრიტიკულ მედია საშუალებებზე და მათ მოსთხოვოს ისეთი წინასაარჩევნო კლიპის პირდაპირ ეთერში გაშვება, რომელიც არის ან მადისკრედიტირებელი რომელიმე სახელმწიფოსი, ან სიძულვილის ენის შემცველი. ხელისუფლება, რომელიც სიძულვილის ენაზე საუბრობს და მედია საშუალებებს ადანაშაულებს სწორედ სიძულვილის ენის ტირაჟირებაში, თავად აღმოჩნდა აღნიშნული ტიპის და სტილის ვიდეორგოლების შემქმნელი, თუმცა ეს საერთოდ არ უქმნის ქართული ოცნების წარმ
წარმომადგენლებს არანაირ დისკომფორტს და ფაქტობრივად ისინი სისტემურად აჯარიმებენ სისტემატურად კრიტიკული მედია საშუალებების წარმომადგენლებს. ასეთი შემთხვევა იყო 15 და 19 სექტემბერსაც. ტელეკომპანია ფორმულა ტევე პირველი და მთავარი ორჯერ დააჯარიმეს 5000 ლარის ოდენობით და სწორედ ამის მიზეზიც ის იყო, რომ მედია საშუალებებმა უარი თქვეს ისეთი კლიპის პირდაპირ ეთერში ბადეში განთავსებაზე, რომელიც დისკრედიტაციას ახდენდა როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების, აგრეთვე სიძულვილის ენის შემცველი იყო და აგრეთვე დისკრედიტაციის კამპანიის მატარებელი და ხასიათის მატარებელი იყო, მათ შორის ჩვენი სტრატეგიული და საერთაშორისო პარტნიორების უფლებრივი თვალსაზრისით. ეს ყველაფერი ძალიან ნეგატიურ კონტექსში შეფასდა როგორც საქართველოსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მხრიდან, აგრეთვე ჩვენ მოვისმინეთ ევროკავშირის ელჩის განცხადებაც, თუმცა მიუხედავად ამისა, ახლა მაინც კომუნიკაციების კომისიის მორიგი ზეწოლის მოლოდინში არიან ტელევიზიები. ნებისმიერ შემთხვევაში ტელეკომპანია ფორმულა ტევე პირველი და მთავარი ამ სიძულვილის ენის შემცველი ვიდეორგოლის განთავსებაზე და მათ შორის ამ ბანერების ბანერებთან დაკავშირებული ვიდეორგოლის განთავსებაზე უარს აცხადებენ.